საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მორიგ დარღვევაზე ამახვილებენ ყურადღებას ანაკლიაში ეგრეთ წოდებულ ტრეინინგებზე სტუდენტთა მორიგი ნაკადი ჩაიყვანეს. გავრცელებული ინფორმაციით ანაკლიაში ჩასულ სტუდენტებს არაოფიციალურად პრეზიდენტი ხვდება. სტუდენტები არ უარყოფენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ანაკლიაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ინიციატივით და გამგეობის დაფინანსებით ჩავიდნენ. სტუდენტების ჯგუფის ლიდერმა მეცხრე არხის კითხვებზე პასუხისგაცემა არის ურვა. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მოუწოდებს გამოიკვლიოს ახალგაზრდული ღონისძიებების მიმდინარეობა, მიზნები და დაფინანსების წყაროები. ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ ისინი შეხვდნენ, ეს სტუდენტები შეხვდნენ საქართველოს პრეზიდენტსაც. საქართველოს პრეზიდენტი ამ შეხვედრაზე საუბრობდა იმაზე, თუ რა საფრთხეები აქვს ქვეყანას და რა საფრთხეები შეიძლება შეექმნას ქვეყანას მას შემდეგ, რაც ნაციონალური მოძრაობა არ იქნება ხელისუფლებაში. ჩვენ ჩამოგვიყვანა ჩხოროწყუს ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ. ნაციონალური მოძრაობა? დიახ. რასთან დაკავშირებით ხართ ჩამოსული? ტრეინინგებს გვიტარებენ, როგორც ვიცით. პრეზიდენტ ჩავდით უკვე? ჯერ არა. დღეს ჩამოვედით. ისე დღეს ელოდე, ხო? დღეს არა. ხო. ალბათ ხვალან ზეკ.